მოგესალმებით, დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ დავით გარეჯის საკითხზე. მოგეხსენებათ, ბოლო პერიოდში საზოგადოებაში არაერთი შეკითხვა დაგროვდა, რომელიც უკავშირდება საქართველოს ამ უძველეს ისტორიულ, კულტურისა და სულიერების კერას, დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსს, უკავშირდება ასევე სასაზღვრო ზოლს, რომელიც უნდა შეთანხმდეს ორ ქვეყანას შორის, აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის, ასევე ექსპერტთა ყოფილი კომისიის მუშაობას, მათ საქმიანობას და ზოგადად იმ პერიპეტიებსა და მოვლენებს, რომელიც უკავშირდება დავით გარეჯს და რომელმაც შესაძლოა გარკვეული დაბნეულობა შეიტანა საზოგადოებაში. იმისათვის, რომ მაქსიმალურად ნათელი სურათი წარმოვაჩინოთ, სტუდიაში სტუმრები მოვიწვიეთ, რომელთაც სიამოვნები წარმოგიდგენთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი და საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომელი დეკანოზი დავით დატანაშვილი. მოგესალმებით, დაგვლაცეთ მამებო. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბოლო პერიოდში ჩვენ ხედავთ სხვადასხვა ტელეეთერის საშუალებით საუბრობენ სასულიერო პირები, რომლებიც აფიქსირებენ საქართველოს ეკლესიის პოზიციას დავით გარეჯთან მიმართებით, მათ შორის არქიმანდრიტი კირიონი, რომელიც ბრძანდება დავით გარეჯის ლავრის მღვდელმსახური. მან წარმოაჩინა სრული სურათი, ასე ვთქვა, თუ რა პროცესები მიმდინარეობდა დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსში 1994 წლიდან დღემდე და ვიცით, რომ 1996 წელს დაიდო ხელშეკრულება ორ ქვეყანას შორის, რომ უნდა შეთანხმებულიყო საზღვარი და მათ სახელმძღვანელოდ მიიჩნიეს 1928 წლის რუკა. აი, რა ხდება ამის შემდგომ, მინდა გითხოთ. აი, მოკლედ მაინც, რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რა პროცესები განვითარდა სწორედ აი ამ პერიოდიდან 96 წლიდან დღემდე დავით გარეჯში. მივესალმებით თქვენს მაყურებელს და რაღაცნაირად ჩვენც იგივე სურვილი გვამოძრავებს, რომ ჩვენი მრევლი საზოგადოება რაღაცნაირად მაქსიმალურად იყოს ინფორმირებული ამასთან დაკავშირებით და ერთი თქვათ კითხვა, რაც ამასთან ერთად კიდევ ჩდება, ეს არის ის, რომ აი მაინც და მაინც სასულიერო პირები რატო ეს იურიდიულ საკითხებში ან კარტოგრაფიაში ან აი კონკრეტული საქმის სპეციფიკაში ან ერკვევიან თუ არა, ან რატომ არიან ესეთი აქტიურად ჩართულები და ალბათ ესაც ერთგვარი კითხვა, რომელზეც ამ გადაცემამ თუ აი ჩვენ შეხვედრამ პასუხი უნდა გასცეს. ყველაფერი მეუფიქრობ იწყებოდა იქიდან, რომ ერთ-ერთი ჩვეულებრივი ესე ვთქვათ სასულიერო პირი გადის ასე ვთქვათ ამ ქვეყნიდან გარეთ, იცით რომ გარეჯის ერთ-ერთი თარგმანება არის გარეჯა, ანუ ამას არაფერი არ აინტერესებს იმ გაგებით. ამ ქვეყნიური ის გადის გარეჯში, იწყებს გარეჯში მსახურებას, ეს არის 94 წელი, როგორც თვითონ ყვება ბერი კირიონი, მაშინ ბერი და შემდგომ ახლა არქიმანდრიტი და იმ პერიოდისათვის მნიშვნელოვანია, რომ როდესაც ის აი ამ დავით გარეჯში იმ ქედზე, რომლის იქითაც აზერბაიჯანის მხარეს დაახლოებით 600 მეტრის იქით ხედავს ჩვენ სასაზღვრო ჯარს, რომელიც პატრულირებს და ის ჩვეულებრივ როგორც ბერი უვლის კერიებს და საერთოდ არ აქვს სურვილი რამე კარტოგრაფიაში ან რაღაც ისტორიულ ან იურიდიულ საუბრებში ჩაიხედოს. თუმცა 10 წლის შემდგომ იცვლება რეალობა და ნენელა უკვე თუ არ ვწდები 2005 წელს ჩნდება ამ ტერიტორიაზე აზერბაიჯანის სასაზღვრო ჯარები, რომელიც ბუნებრივია ჩვენ სახლში, ჩვენს მონასტერში, ჩვენს ისტორიულ, სულიერ, კულტურულ ძეგლთან, ასე ვთქვათ, შეხებაში, როდესაც მოდის, ბუნებრივია იწევს კითხვებს, რომ რატო ხდება ეს და ასე შემდეგ. ნენელა ჩვენი მესაზღვრეები აქ რაღაცნაირად აღარ არიან და უკვე ნენელა აქ დომინირებს და მოძრაობენ აზერბაიჯანის სასაზღვრო ძალები, ჯარები და ასე შემდეგ. და უკვე როდის ხდება სიტუაციის ესკალაცია, როდესაც აღარ უშვებენ ქართულ მომლოცველებს და სასულიერო. დიახ, აი ამ მომენტმა ბუნებრივია მამა კირიონში და იქ მცხოვრებ ლავრის ბერებში, მამა ილარიონში, რომელიც წინამძღვარია, გააჩინა კითხვები და დაინტერესდნენ ამ საკითხით. ბუნებრივია ალბათ ყველა ესე მოიქცეოდა და ნენელა ჩაეძიენ ამ საკითხს. და აღმოჩნდა, რომ არსებობს კომისია, რომელიც ამ საკითხს იკვლევს. და თქვენ როგორ ბრძანეთ? 96 წლის შეთანხმება და 96 წლის შეთანხმებაში არის 28 წლის რუკა, უკვე ბევრჯერ ვახსენეთ, რატომ არის ეს ძლიერი არგუმენტი და ძლიერი იურიდიული ძალა ამ 28 წლის რუკას რატომ აქვს? იმიტომ რომ ორივე მხარისგან არის ხელმოწერილი, როგორც აზერბაიჯანის, ასევე ჩვენი მხრიდან. თუმცა მოძიებულ დოკუმენტებში ეს რუკა არ ჩანს ის დედანი, რომელზეც ამ კომისიის წევრებმა მოაწერეს ხელი. ესე იგი, უკვე სიტუაცია მწვავდება დაახლოებით 2012 წელს, როდესაც კიდევ ერთხელ ეს
აქამდე თუ აზერბაიჯანის ესე ვთქვათ სასაზღვრო ძალები აქ უბრალოდ ადიოდნენ, ჩვენ გვიშვებდნენ იქ წირვისათვის და მიმოსვლა მეტნაკლებად შესაძლებელი იყო. ეხლა უკვე რაღაცნაირად ჩაიკეტა ეს გზა და აღარ გვიშვებენ იქეთ, სადაც როგორც ვბრძანეთ 600 მეტრის იქით კიდე ჩვენ და უდაბნოში და ყველგან ჩვენ წირვაოცვას აღვასრულებდით, მომოცველები მიდიოდნენ, ტურისტები მიდიოდნენ და ასე შემდეგ. არანაირი შეზღუდვა არ არსებობდა. Aia cu că uriața stornă mețel, stuhen care a gașu că ptalbatrom, tauroba ucue, mașini de lim, tauroba, că te psuhan scade basrom, zalian stuli realobis gamor, se tocat savala lor realobis din gamor dinare, sapciota ca și risdros, es teritoriul de titkozda, aici. Ninu ca la noi. Garegis complexis, im națil srat șeheba, ამასთან დაკავშირებით შეგახსენებთ, რომ ეს საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში და არის სწორედ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე, კონკრეტულად ეს ნაწილი, რომელიც ამ წუთას პრობლემის წყარო გახდა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დელიმიტაციის პროცესი აქამდე მეტნაკლები წარმატებით მიმდინარეობდა და იმედი გვაქვს, რომ სწრაფად დასრულდება და საბოლოო ჯამში სადავო ტერიტორიები, როგორც ასეთი, გაერკვება, თუმცა ეს ნაწილი კიდევ ერთხელ ამ სადავო ტერიტორიებს არ განეკუთვნება. აი, აქ უკვე მაქსიმალური, ესე ვთქვათ, განგაში ზარებია. Უკვე მას მედიაშიც და ტელესივრცეშიც მაქსიმალურად მოიპოვებთ მამა ილარიონის, მამა კირიონის და რაც ყველაზე მთავარია, გვედავებიან ასევე, რომ საპატრიარქოს განცხადება თუ არის და მამა მიქაელ ბოტკოველის განცხადება, რომელიც პირდაპირ აღნიშნავს, რომ ეს არ არის მიზანშეწონილი და საკმაოდ მკაცრ შეფასებას აკეთებს ამასთან დაკავშირებით. ნამდვილად არ ველოდებოდით, რომ გუშინ ასეთი, ასე ვთქვათ, ყველაფერს წყალი გადაესმევოდა. გვარწმუნებდნენ, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობდა ამ საკითხზე და გუშინ ვიგებთ ინფორმაციას, რომ თურმე აღარაა ეს საქართველოს შემადგენლობაში. 2012 წელს არჩევნები ახლოვდებოდა. ამ არჩევნებთან დაკავშირებით ხდება, როგორც მე ფლობ ინფორმაციას, მიხელ სააკაშვილისა და რალიევის შეხვედრა. Da, იქ წდება, რომ რაღაცა პერიოდით ეს ჯარი ჩადის ქვევით ისევ, ანუ ჩვენ გვაქვს მიმოსვლის უფლება და ასე. Მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს ფაქტი არის დროებითი და მხოლოდ არჩევნების პერიოდში, ასე ვთქვათ, მოხდა ეს და შემდგომ ისევ ეს სასაზღვრო ზოლი ისევ იწევს მაღლა. ეხლა რაც შეეხება ამ პერიოდიდან მამა კირიონმა აღნიშნა და მე მინდა ერთხარ ამის ხაზი გაუსვა, რომ უკვე მაშინ მიუხვდიო და ალბათ ჩვენც უნდა გაუსვათ ამას ხაზი, რომ რატო საუბრობ ესეთ გარკვეულად, რომ ჩვენ მამა კირიონთან ყოველთვის ჰქონდა შეხება. ყველა სასულიერო პირი, ვინც არის საქართველოს ეკლესიის წევრი, აი მაქსიმალურად ოდნავ მაინც თუ შეხება აქვს მამა კირიონთან, იცის ეს პრობლემა თავიდან ბოლომდე თითქმის, იმიტომ რომ მამა კირიონი ამაში ბოლომდე ჩახედულია. მაშინ მიუხვდიო, რომ ესე იგი მარტო რაღაცა ეროვნული და რაღაცა ესეთი შემართებითი მუხტი არ იყო საკმარისი. და საკმარისი იყო დოკუმენტაცია. Da, ai mașin da, ești მოძიება დოკუმენტაციის, უბრალოდ დოკუმენტაცია კი ქონდა, მაგრამ გამყარება დოკუმენტაციის. Მაშინაც ცდილობდა მთავრობის წევრებთან კომუნიკაციას და ეს ხან გამოსდიოდა, ხან არ გამოსდიოდა, თუმცა განგაშის ზარის დარეკვა ყოველთვის ხერხდებოდა. ამიტომაც აი ეს ის პერიოდია, როდესაც უკვე ესე ვთქვათ, დოკუმენტები მოძიებულია მეტნაკლებად, თუმცა მიდის ძიება აი ამ რუკის, რომელიც როგორც თვითონ თქვა, 4 არქივში არის მოძებნილი და 24 ნაწილიანი რუკის შემადგენელი ერთ-ერთი ნაწილია და არც ერთ არქივში ეს რუკა არ არის. ეს არის 38 წლის რუკის ასლი, ასე ვთქვათ, ხო? რომელზეც ორივე მხარეს აქვს ხელის მოწერა და იმით არის ძლიერი. თუმცა მაგ პერიოდისათვის ამ რუკას ვერ მიაგნო ვერავინ იმპერიაში. რამდენიმე არქივი მოვიარეო მამა კირიონი როგორც ყובה, თუმცა არქივებიდან ეს რუკა, ანუ დედანი იყო გამქრალი. თუმცა ასლი არსებობს, ხო, 2005, რომელიც არ არის დამოწმებული, ეს 2014-2015 წლიდან და მას არ ქონდა ბუნებრივია იურიდიული ძალა და ვერ გამოიყენებოდა, ასე ვთქვათ, კომისიის საქმიანობის წარსამართად. დიახ, ხაი ჩვენ გვეუბნებიან ახლა, ვთქვათ, თითქოს რაღაც კრიტიკული კითხვა, რომ რატომ ახლა გააქტიურდეთ? ჩვენ ყოველთვის ვაქტიურობდით, ანუ მამა კირიონი, ეკლესია ყოველთვის აქტიურობდა ამ საკითხის მიმართებაში, თუმცა იურიდიული დოკუმენტი იმისა, რომ ეს აი ასლი დედასთან სწორია, ასე ვთქვათ, იურიდიული ძალის მქონე დოკუმენტი ჩვენ ხელთ არ იყო.
დღეს გაჩნდა ეს დოკუმენტი. ახლა რატო გაჩნდა დღეს, მაინც და მაინც? ეს კითხვა მერწმუნეთ ალბათ ჩვენთან არ მოემართება. რა თქმა უნდა, ეკლესიას არ მიემართება ეს შეკითხვა. 2012 წელს შედარებით ჩაწყმარდა სიტუაცია დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსში, თუმცა ეკლესიას, დავით გარეჯის მამებს არ შეუწყვეტიათ ამ საკითხზე ფიქრი, ამ საკითხის მოგვარება, დოკუმენტების შეგროვება, ასევე ხელისუფლებასთან ურთიერთობა ამ საკითხთან დაკავშირებით და უკვე ექსპერტთა ჯგუფიც იყო ჩართული და მამაკირიონის მონათხრობიდან ვიცით, რომ 2014 წლიდან განსაკუთრებით აქტიურად მუშაობს ამ საკითხზე. 2019 წელს კვლავ იძაბება სიტუაცია. აი, რა უძღვის წინ, რა წინაპირობა აქვს ესკალაციას, დავით გარეჯის სიტუაციის ესკალაციას 2019 წელს? შარშანდელი ამბები ყველას ახსოვს, მაყურებელსაც ახსოვს ალბათ დავით გარეჯის წინამძღვრის ვიდეო მიმართვა მამა ილარიონისა, რომ მართლაც განგაჩიზარები უნდა შემოირეკოს, რადგან იმ თხემზე, რომელ თხემზეც აღდგომის ტაძარია და უკან ეს კელიებია, რომელიც აღნიშნეთ ფრესკებით, ამ ტერიტორიაზე მომლოცველები შედიოდნენ, სასულიერო პირები შედიოდნენ და უცებ ერთხელ ხდება ისეთი მომენტი, რომ ეს აზერბაიჯანელი მესაზღვრეები შემოდიან, კეტავენ ამ ტერიტორიას, კეტავენ პირობითად, აღარ უშვებენ აქ არც სასულიერო პირებს, არც ერის ხალხს და ამან გამოიწვია დიდი განგაში. ყველა ჩაერთო, მაშინ თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ მრავალგზის სასულიერო პირები ჩავდიოდით, რელთან ერთად სახურებები ტარდებოდა, სხვათაშორის გუშინ ერთ-ერთ გადაცემაში აღნიშნეს ისეთი რამ, რომ თითქოს მარტო ერთი ეპისკოპოსი იყო ჩასული და ჩაატარა ერთი მსახურება. ეს რა თქმა უნდა სიცრუე, ამის კადრები არსებობს თქვენ ტელევიზიაშიც არის და მრავალ ტელევიზიაშიც არის, რომ თითოეული სამრევლოებიც კი ჩადიოდნენ ცალკე ინდივიდუალურად და პლუს საპატრიარქო მამა ანდრია არერგზის იყო. რეალურად ეს ყველაფერი გამოიწვია იმან დღევანდელ დღემდე ეს ბოლომდე ჩართულობა და გადართვა მთლიანად სრულფასოვნად აი ამ ამბავზე, იმან, რომ ჩვენ რეალურად არ მიგვიწვდება ხელი იმაზე, რომ იქ მივიდეთ, სახურება ჩავატაროთ, ან ქართველი ადამიანი მივიდეს და თავისი სიწმინდე, რომელიც მთელი გული და სულით რაღაც დაფოფინებს ყველა დავით გარეჯს, იქ მივიდეს და უბრალოდ სანთელი დაანთოს, ამის საშუალება არ აქვს. მოილოცოს, დიახ. 15 წელია ხედავთ სასულიერო პირების და ეკლესიის აქტიურობას ზოგადად და ამ საკითხთან დაკავშირებით, ამას მოწმობს არაერთი ვიდეო, რომელიც მოიძებნება არქივში და რომელსაც ჩვენ რა თქმა უნდა გადაცემის მსვლელობისას ვაჩვენებთ მაყურებელს, ასევე განცხადებები, რომელიც აი ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით 2019 წლის განმავლობაში, თითქმის თვეში ერთხელ კეთდებოდა ოფიციალური საპატრიარქოს მხრიდან, ოფიციალურ განცხადებებს გულისხმობ, ასევე დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე არაერთხელ ჩვენთან გადაცემებში საუბრობდა დავით გარეჯის პრობლემის შესახებ. მაგრამ მაინც ისმის შეკითხვა, მიუხედავად ამისა, რომ აი ხომ არ უდევს პოლიტიკური სარჩული, აი წინა საარჩევნო პერიოდია და რატომღაც აი ზოგიერთი ხედავს ბმას პოლიტიკასა და აი საკითხს შორის. ეს კითხვები, რომ ვითომ პოლიტიკურად ყურავს ჩართულები, ეს ცდება ყველანაირი სიმართლეს. ზე პოლიტიკურია ეს საკითხი ჩვენთვის, შეიძლება დაემთხვა რაღაც საკითხები რაღაც დროს, მაგრამ ეს არ გვაძლევს იმის საბაბს ჩვენ, რომ გავჩერდეთ და დაველოდოთ რაღაც არჩევნების გადაგორებას თუ ამ პოლიტიკურ რაღაცა ნიუანსებს. ისევ ისტორიას დაუბრუნდები რამდენიმე სიტყვით. მნიშვნელოვანია ერთი ფაქტი, რომ 96 წელს გაფორმდა ეს ხელშეკრულება, რომელზეც ორივე მხარე მოაწერა ხელი, რომ იხელმძღვანელებდნენ ამ 1938 წლის რუქებით. დიახ. ეს არის უბრალოდ მარტივი შეშთანხმება, ეს ხო ჩარჩო ხელშეკრულება, რომელშიც ჩართული იყო შეიძლება ითქვას მთელი მსოფლიოდან ესეთი სერიოზული სახელმწიფოები, რომელთა მიზანიც ის იყო, რომ ჩვენს შორის აზერბაიჯანსა და ჩვენს შორის არ ყოფილიყო არანაირი დავა, რომ შემდგომ საფრთხე არ შექმნო და აი ამ მაგისტრალურ მილსადენს, რომელიც უნდა გაკეთებულიყო, ამის გამო დაიდო ეს ჩარჩო ხელშეკრულება. და ამ ჩარჩო ხელშეკრულებაზე ორივე მხარე მოაწერა ხელი, რომ იხელმძღვანელებდნენ 1938 წლის რუქით. ეს იყო უდავო ყველასთვის, უდავო იყო და ყველაფერი 10 წლის განმავლობაში 1996 წლის შემდგომ მიმდინარეობდა ძალიან მშვიდად ყველაფერი, ვიდრე აი ამ 2005-6 წლების შემდგომ არ შეინიშნა მამა კირიონმა მისმა საძმომ, არ შეინიშნა, რომ რაღაცა მოძრაობები დაიწყო ისეთი, რომელიც უცნაური იყო იმ რეალობისთვის, ქართველები გაქრნენ. ეს საზღვარი იყო ანთხემიდან დაახლოებით 500-600 მეტრში და ქართველები პატრულირებდნენ, უცე პატრული, როგორც მამა კირიონი ყვება, ეს ქართველთა პატრულირება აღარ შეინიშნებოდა და შემდგომ ნენელად როტა განმავლობაში დაიწყეს აზერბაიჯანელმა მესაზღვრებმა მოწევა აქეთ თხემისკენ და ეს საგანგაშო ნიშანი იყო, რა თქმა უნდა, ყველასთვის იმ მომენტში. დაიწყო ეს მოძრაობები, მამა კირიონმა განაცხადა ეს, სადაც ჩაჭირო იყო სახელმწიფოსთან, ეკლესიასთან და მნიშვნელოვანი არის ის, რომ 2008 წელს შემდგომ მომი დაიწყო.
და მეორე პლანზე გადაიწია. ომის დაწყება რაღაცნაირად ეს საკითხი ცოტა უკან პლანზე გადაწია. შემდგომ ისევ გააქტიურდა ეს საკითხი და 2012-ში იყო კიდევ პიკი, როდესაც მესაზღვრეები თითქმის ამოვიდნენ ზემოთ და შემდგომაც რაღაც არჩევნების პერიოდი იყო და აი ამ შეხვედრით, რაც მამა გურამა აღნიშნა, ბატონ მიხეილ სააკაშვილსა და ალიევ შორის, რომელიც იყო უკან დაიხეს მესაზღვრეებმა, კვლავ მერე გააქტიურდა ეს საკითხი, მაგრამ მამა კირიონი ამ პერიოდის განმავლობაში სულ აქტიურად იყო ჩართული ამ მოლაპარაკებებში და სადღაც 2014 წლიდან მართლაც დაძგა იმის საჭიროება, რომ მამა კირიონს უკვე ძირეულად უნდა დაეწყო სამუთების დონეზე აი ამ ყველაფრის შესახებ. ანუ 2012 წელს, როდესაც ვთქვათ, არ გაფორმდა, არ შეთანხმდა საზღვარი ორ ქვეყანას შორის, გადაგვარჩინა იმან, რომ არჩევნები იყო, შეიძლება ვივარაუდოთ, და ანუ წინას არჩევნოთ. ერთ-ერთი ვერსია შეიძლება დაძაბულობა და ესკალაცია ამ საკითხის არ აწყობდა მაშინ დავით. იმიტომ, როგორც მახსოვს, მაშინაც რაღაც ხალხის შეგროვება დაიწყო, რაღაც მოლაპარაკებები დაიწყო. და ეს იყო ცოტა ისეთი ნიშანი ამდენს იმ დროს, ალბათ, არ ვიცი, შეიძლება არ იყოს. სასიამოვნო ნიშანი და ამიტომ მოხდა რაღაცნაირად ჩაწევა ამ ხა სიტუაციის. ნიკარურუას კომენტარიც გვახსოვს და ჩვენ შევთავაზებთ ამ კომენტარებს ვიდეოებს მაყურებელს. მე ვხედავთ იმისა, რომ ეს ისტორიულად საქართველოს ნაწილი იყო, ეს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, როგორც მაგალითად დაუკლარჯეთი, რომელიც ისტორიულად საქართველოს იყო, მაგრამ გუმართობის ისტორიული აუდეურობის შეცდომების უბედობის გამო ეკუთვნის თურქეთს მაგალითად. ასეთი რაღაცები ხდება ყველა ქვეყანაში. რატომღაც ადრის დაუკლარჯეთს და ანუ გამოდის, რომ მაშინდელი ხელისუფლება პირდაპირ ამბობდა, რომ ეს ტერიტორია არ არის ჩვენი, აზერბაიჯანის არის და ახლაც ზოგიერთი ეს თქვათ ტელევიზია პოლიტიკოსები გამოდიან და ამბობენ, რომ არა, იცით, საბჭოთა პერიოდში გავლებული ხაზის შესაბამისად დავით გარეჯის ეს ნაწილი ხდება აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. აი ცოტა უცნაური არის საქართველოს მოქალაქეებისგან აი ესეთი განცხადებების მოსმენა, იმიტომ რომ სხვა შორის მამა კირიონმა თქვა ერთ-ერთი რომ წარმოვიდგინოთ, რომ აი აზერბაიჯანელი ან სომეხი ამბობს ჩინოვნიკი აი ესეთ რამეს და ასეთ განცხადებას აკეთებს, რა პასუხი შეიძლება მას დია, რა მოტივი უნდა ჰქონდეს, რა მიზანი უნდა ამოძრავებდეს. როდესაც კომისიაზე საუბრობთ, რომელი კომისიაც რაღაც მომენტში საკითხი იხილავს, რომელიც ღია, ამოდით ესე ვთქვათ, ღია საკითხი და ამ ღიაობაში არნიშნავს, რომ ან ჩვენ ამოძრავდეთ რაღაც ამმართულებით, ან ისე. თუ საკითხი ღია რაღაც მომენტში, რა სტატუს კვოც არის, მაშინ ის სტატუს კვო უნდა შენარჩუნოს როგორც მინიმუმ. ხო? აი კომისიის მოთხოვნა როგორი უნდა იყოს, რომ მინიმუმ აი ეს მომლოცველები იქ ჩადიოდნენ, ხო? არც მამა კირიონი და არც არავინ სხვა თხოვდა ამ კომისიას, რომ რაღაცა შესაძლებელია, რომ არ არის მარტივი პროცესი საზღვრისგან გადაწევა ან გადმოწევა ან თქვათ სწორი მნიშვნელის გავლება, თუმცა ჩვენთვის საზიანო ქმედებები რომ არის და სტატუს კვოც რო დაირღვა და რეალურად რა საზღვრებშიც ვიყავით, ის რეალობა რო ფუჭდება, ანუ ჩვენ ვეღარ შევდივართ, ვეღარ ვწირავთ, მომლოცველები ვეღარ შედიან და რეალურად გაიყო თვალსა და ხელში, აი როგორი რაღაც გამოდიოდა, იცით, რომ რაღაცა ცოცავი ოკუპაცია ამ ადამიანების თვალწინ, რომელი ადამიანებიც თვისაც ეს არის საცხოვრებელი სულიერების კერა, ეს არის ჩვენთვის სულიერების კერა და ასე შემდეგ, ხლა რა უდიდესი სიწმინდე, ხო? როგორ შეიძლება ეს ადამიანები არ ესე ვთქვათ გაჩერებულიყვნენ, არ ჩაძიებულიყვნენ და ეხლა რო გდებენ ბრალს, რომ აი რატო ხართ ესე ჩართული ამ საკითხში, ეს ადამიანები 15-20 წლის განმავლობაში ამ საკითხით არიან დაკავებულები და დღე და ღამე მამა კირიონი სულ დადიოდა ამ საბუთებით, სულ მახსოვს, რომ და უხსნიდა ყველას ამ რეალობას და ბრალს გდებენ იმაში, რომ თითქოს ეხლა გაგვახსენდა ეს. აი ზოგ შეიძლება დაებადოს შეკითხვა, რომ აი ეს რუკა, ვთქვათ, 1938 წლის რუკა, რომელიც ახლა გამოჩნდა, რამდენად არის ავთენტური. და ვიცით, რომ ამასთან დაკავშირებით იმუშავეს ექსპერტთა ჯგუფებმა, მათ შორის ჩართულები იყვნენ სახელმწიფო უნივერსიტეტის, ასევე პოლიტექნიკური უნივერსიტეტის, აფხაზეთის სოხუმის უნივერსიტეტის წარმომადგენლები და დადებული არის დასკვნა, რომ ეს არის ნამდვილად ავთენტური ორიგინალი. დიახ, მამა დავით. მე როგორც ვიცი, 2019 წელს ეს 14 ექსპერტისგან შემდგარმა ჯგუფმა იმუშავა, რომელმაც მრავალ მხრივ განიხილა დავით გარეჯის პრობლემა, როგორც ისტორიულად, ასევე კარტოგრაფიულად და ასე შემდგომ, და დაიდო დასკვნები, რომ ყველანაირი დასკვნა შეიძლება ითქვას ესე ჩვენ მხარეზე არის და ადასტურებს იმას, რომ როგორც ისტორიულად არის დავით გარეჯის საქართველოს საკუთრება და არა ალბანური ძეგლი, წარმოშობის ძეგლი, ასევე კარტოგრაფიულადაც ის თხემის ადგილი და აღდგომის ტაძარი, სადაც ვერ შევდივართ, ისიც არის სრულად აი დავით გარეჯის და საქართველოს კუთვნილება ტერიტორიულად, ისტორიულად. როდესაც ჩვენ განვიხილავთ ამ ისტორიულ ჭრილსაც, უნდა აღვნიშნოთ ერთი რამე, რომ
არ შეიძლება რომ დავით გარეჯი იყოს ალბანური წარმოშობის ძეგლი, ვინაიდან ეს დავით გარეჯი ეკუთვნოდა ძველი კუხეთის ტერიტორიას ისტორიულად და ეს კუხეთი არ ესაზღვრებოდა ალბანეთს, ალბანეთს ესაზღვრებოდა ჰერეთი. Кухет ცოტა მოშორებით იყო და შემდგომ ეს кухეთი შეუერთდა კახეთს, ასე რომ პირდაპირ მდებარეობით შეხებით არ იყო შეხებაში არანაირად ალბანეთთან ეს ძეგლი და ესეც ადასტურებს იმას, რომ ეს არის ნამდვილად ქართული ძეგლი. ამასვე ადასტურებს ის ფრესკები, ის გარეჯული მხატვრული სკოლის წარმოდგენილი ფრესკები, რომელიც ისტორიულადაც ყველაფერი დასტურ წარწერები, რომელიც ადასტურებს, რომ ეს ძეგლი ნამდვილად ქართული იყო. ხემის ადგილზე ვიტყოდი, რომელიც იქით ხარეს, რომელიც უკვე მესაზღვრებით განა და არც ასული ევროპელებს აღარ უშვებენ უკვე და არც ხალხს მომლოცველებს, აქ არის აღდგომის ტაძარი და იქით ხარეს, ანუ ამ ფერდობის იქით ამ ხარეს, რომელიც ყოველთვის ჩვენი იყო. Არის შეიძლება ითქვას წარმოდგენისთვის აი მცირე ვარძიის ფორმის ეს ქვაბულები 79 ენაკს კი ქვაბულები რომელშიც ძველად ბერები ცხოვრობდნენ ეს არის ქართული ხატწერა ქართული წარწერები და ეჭვიც არავის არ უნდა უჩნდებოდეს რომ ეს არის საქართველოს ისტორიის კუთვნილება ამაზე მითუმეტეს ჩვენი მეფეების ფრესკები არის გამოსახული რაც შეეხება დაძაბულ რეალობას ანუ ომია ფაქტობრივად და ბუნებრივია დიდი სიფრთხილე გმართებს ამ მიმართულებით და ჩვენ ბუნებრივია უსურვებთ მშვიდობას და რა თქმა უნდა ჩვენი ეკლესიაც ამ მშვიდობისთვის ლოცულობს და მაგრამ მოდით ესე გავაკეთოთ აი ცოტა უკან დავიხიოთ და შევხედოთ განვითარებულ მოვლენებს როგორი ქრონოლოგიით განვითარდა მოვლენები და აი აქედან გამომდინარე ამოვიკითხოთ ჩვენი მოქმედება აღძრავს თუ არა თქვათ მემოსაზღვრე სახელმწიფოს რაიმე ან ჩვენს მიმართ ეჭს ან რაღაც ამ ურთიერთობას აუარესებს ან რაღაცა ბზარს აყენებს. ჩვენ ვიცით რომ ცოტა ხნის წინ სულ რაღაცა ერთი თვეც არ გასულა აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო ჩვენთან ჩამოსული რომელსაც გადაეცა სწორედ ეს დოკუმენტაცია და მის წონაზე ალბათ ეს ამ დოკუმენტაციის წონაზე და იურიდიულ ძალაზე ალბათ ეს ფაქტიც მეტყველებს და რაც იქ გაცხადდა ალბათ ჩვენი ქვეყნისთვის ჩემი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია რომ იქ გაცხადდა რომ ამ ურთიერთობაში ამ პროცესში რასაც შეეხება საზღვრის მიმდებარე ტერიტორია და ამ კომისიის მუშაობა თავიდან გადაიხედება ეს რეალობა რომ ჩვენთვის სასარგებლო შედეგიც დადგეს ღმერთმა ინებოს ეს თუმცა ფაქტს ვიძახი მე რაც მოხდა ეს მოვლენა თვითონ რომ საგარეო საქმეთა მინისტრს დოკუმენტაცია გადაეცა და მან მზაობა გამოხატა ამ პროცესის ასე ვთქვათ სწორად და მართებულად წარმართვისა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცოტა ხნის მერე ჩვენ ხედავთ რომ ესე იგი წავდება რეალობა ორ სახელმწიფო შორის და ეს რა თქმა უნდა ტკივნეულია ყველასთვის და სულ რაღაცა ორიო დღის უკან ჩვენ თავისი ინიციატივით ჯერ სომხეთის ელჩი და შემდგომ უკვე აზერბაიჯანის ელჩი საქართველოში მოდიან უწმინდესთან და გამოხატავენ მათ ასე ვთქვათ გვერდში დგომას და უწმინდესიც ბუნებრივია ასე ვთქვათ მათ შორის შუამავლად მშვიდობის კუთხით დგება და პირდება რომ მაქსიმალურად ეცდება ჩართული იყოს როგორც ეკლესია ასე ბუნებრივია სახელმწიფოდ ამ რეალობის ასე ვთქვათ მშვიდობიანად მოგვარების საკითხში ესაც რაღაც მომენტში გზავნილი არის ხო აზერბაიჯანის მხარე კი მაქსიმალურად ჩვენთან თანამშრომლობს და ამ მიმართულებით არაფერი პრეტენზია არ გამოუთქვია ეს გითხრა რომ ეს არის თქვენი საქმე და თუ კი რამე დოკუმენტი ამ პროცესს გაამარტივებს და ნათელს მოფენს ჩვენთვისაც ძალიან კარგია და ჩვენი ორივე სახელმწიფო ურთიერთობებს წაადგება. ეჭვს ბადებს კიდევ ის რომ არქივებში, რომელ არქივებშიც მამა კირიონი იყო უკვე კარტოგრაფებთან ერთად მისული, რომელი კარტოგრაფებიც პირდაპირ პრემიერის და თავდაცვის სამინისტროს მიერ იყო გამოყოფილი პროფესორები, ამ ხრივ ამ დარგში მათთან ერთად ამ რუკების ძიების ჟამს აღმოჩნდა რომ არც ერთ არქივში ის მონაკვეთი, რომელი მონაკვეთი წეხება დავით გარეჯს, ეს რუკა 1920 არიდო 1928 წლისა ეს რუკა არიდო. ანუ რომ წარმოიდგინოს ადამიანებმა, ეს არის დაახლოებით 24 ამ რუკის ამონაჭერი, რომელიც ფურცლებზე არის და ის ამონაჭერი 22 ნომენკლატურა თუ არ მეშლება ამ სიტყვებით ხმარობენ ამ დარგის სპეციალისტები, აი ეს რომელიც უშუალოდ დავით გარეჯის საზღვარს ასახავდა, არც ერთ არქივში არის. დიახ. რა თქმა უნდა, იყო ისეთი დონის არქივები, რომელი დონის არქივებიდანაც არ შეიძლებოდა ესე შემთხვევით გამქრალიყო ეს რუკა, იმიტომ რომ არსებობს მაღალი დონის არქივები, რომელ არქივებში შესვლისაც
შესვლისასაც ადამიანებს უბრალოდ კამერით უღებენ და ყოველი მისი ხელის მოძრაობა მოქმედება აისახება და ეს ანასახიც ისევ არქივში იდება შემდგომ და ამიტომ ეს ფაქტი დაგვიდგა რომ რაღაცას ეჭვები უფრო გაღრმავდა ამით მამა კირიონის და შემდგომ ამას მთელი ეკლესიაც გაეცნო ამ ეჭვებს რა თქმა უნდა და საფუძვლებს და შემდეგ უკვე ხედავთ რომ გამოძიება მიმდინარეობს ვინ მოიძია რუკა აი ეს შეკითხვა ჩნდება კიდევ ვიცით რომ თავდაც ვიცე-მინისტრომ ოფიციალურად მაგრამ რატომღაც ამ კუთხითაც არის ბრალდებები და ზოგიერთი რუსულ ყალს ხელდავს და ასე შემდეგ ამიტომ კიდევ ერთხელ რომ გამარტოთ თუ შეიძლება მომკვდე მე კიდევ გამეორდები რომ ესე იგი როდესაც მამა კირიონს დაუდგა საკითხი რომ მაქსიმალურად კარგად უნდა ყოფილიყო გაცნობილი ამ საკითხებში და მისი თქვა ძალისხმევა აქ ვეღარ გავიდოდა ფონს მას მაქსიმალურად დაუდგა გვერდში საპატრიარქოც უწმინდესიც და მის უკან დადგა მამაო როგორც ბძანა ესე ვთქვათ კომისიის ასე ვთქვათ წონის კონე 14 კაციანი ესე ვთქვათ ჯგუფი რომელიც ყველა ექსპერტთა ჯგუფი რომელიც ყველა მხრივ ფლობდნენ ამ სიტუაციას ამის გარდა როგორც ვიცით მამაომაც ბძანა მაქსიმალურად სახელმწიფოც მაქსიმალურად გვერდში დაუდგა ერთადერთი რაც ეკლდა ეს იყო ამ რუკის ავთენტურობა და ეხლა დღეს დღეობით როგორც ვიცით ამ ორი თვის წინ მოხდა ამ რუკის მოძიება და ამაზე გვდებენ ბრალს რომ ეს რუკა რუსეთიდან ჩამოიტანეს და ეს არის და ეს იმის იქით მართალი გითხრათ არც ვიცი მე ეს საკითხი და არც შეიძლება მნიშვნელობანიც არ იყოს იმ გაგებით რომ ეხება სახელმწიფო საზღვარს და ამ რუკის მეშვეობით შესაძლებელია საქართველოს მაქსიმალურად მომგებიან რეალობაში აღმოჩნდეს საზღვრების ასე ვთქვათ მის დაბრუნების კუთხით. ბუნებრივია დიდი ეროვნული გამარჯვება ასე თქო მამაკერი. არ მგონია რომ ვინმეს განსხვავებული აზრი ქონდეს ახლა. ეს ყველაფერი ხელს უწყობს იმას რომ ხელახლა დაიწყოს კომისიამ ახალი რეალობით მუშაობა აი ამ საკითხზე. მარტივად რო ვთქვათ ბოდიშტ მამა მარტივად რო ვთქვათ ჩვენ ამ თემის აქტუალიზაცია თითქმის ყოველთვის ქონდა. ანუ ეს თემა აქტუალური იყო ჩვენთვის ყოველთვის. მაგრამ დღეს რაღაცა სხვა ფაქტორებიც დაემთხვა ამას და ახლა რატო დაემთხვა ეს ფაქტორები და როგორ დაემთხვა ძალიან რთულია რომ ჩვენ მოგვემართებოდეს ეს საკითხი. თქვა რომ ჩვენ თვითონ პოლიტიზირებული ხო გამყარდა დოკუმენტურად და მადლობა ღმერთს ამისთვის რომ ბევრად მომგებიან რეალობაში აღმოჩნდებით და ამის იმედი გვაქვს. რა თქმა უნდა, რას გვაძლევს ამ რუკის არსებობა? რას მისცემს ოფიციალურ თბილისს? ეს იძლევა თუ არა იმის საშუალებას, რომ აი ოფიციალური მოლაპარაკებისას ორ ქვეყანას შორის ეს საკითხი გადაწყდეს მშვიდობიანად ყოველგვარი დაძაბულობის გარეშე? ლოგიკურად რო ვიმჩნევოთ ჩვენი გამოს აი ჩვენი უბრალო შეხედვა უბრალო მოქალაქეობრივი შეხედულებიდან გამომდინარე რა თქმა უნდა ეს თუ არის ის იურიდიული დოკუმენტი რომელზეც ორივე მხარეს აქვს ხელი მოწერილი და თანხმდება რომ ჩვენი საზღვარი უნდა გადიოდეს აქ და არა აქ რა თქმა უნდა ეს თავისთავად იურიდიულ საფუძველს გვაძლევს რომ ჩვენთვის დადებითად გადაწყდეს რაღაც საკითხები თუ როგორ და რანაირად ზუსტად ამოს დრო და პროფესიონალები განსაზღვრავენ, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ის რომ 600 მეტრით შემოჭრილია მესაზღვრე დღას შუა მონასტერში და შუა მონასტრის ხაზგლეთ შუაზე, ეს რა თქმა უნდა ეხლა ეს ვითარებაა ხო? შუა მონასტერშია შემოჭრილი მესაზღვრე ჩიჩხიტურში ვერადის მომლოცველი ქედზე. ქედზე განან და ქედზე, ანუ ფაქტობრივად ქედის ქვემოთ ჩვენ გადმოყურებენ ზევიდან ასე ვთქვათ და სასულიერო პირებს აქვთ უფლება რომ გადავიდეთ აღარ სასულიერო პირებს ბოლოს ჩვენ ვიყავით მაგიმედით დავშორდით რომ ყველაფერი მალე დამთავრდებოდა მაგრამ იმის მერე არაფერი ძრო არ იყო და ახლა мама ომრაც ბძანა მეც გავიმეორებ იმ სიტუაციას რომ ჩვენ არ ვართ ექსპერტები და დღეს რახან საუბრობთ ამაზე არ ნიშნავს იმას რომ რაღაცნაირად ამ პოლიტიზირებულ თემაში ვერთვებით უბრალოდ ეს თემა როგორ შეიძლება ადამიანი мама კირიონ დავტოვოთ ამ შემთხვევაში მარტო და ვთქვათ რომ ამ კაცმა ეხლა მაინც და მაინც მოინდომა ეს ამ პოლიტიზირებულია ეს თემა ან რაღაც და არ დაუდგეთ გვერდში როდესაც ეს ადამიანი ყოველთვის თითოეულ ჩვენ თაგანთან ვინც მას იცნობს ყოველთვის ამ თემას წინ წამოწევდა და ტიოდა და ჩვენთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ იქ წირვაოც სასახოვლენდეთ და მოვილოცავდეთ და ვეხებოდეთ ჩვენ სიწმინდეებს ამის იმედი გვაქვს ერთი მნიშვნელოვანი ფაქტიც არის რომ გაეროს რაღაც წესდებაში თუ რეზოლუციაში შეიძლება მეშლებოდეს ეს სიტყვები არის ესეთი წესი, როდესაც ორი სახელმწიფო თანხმდება რაღაც საზღვარზე და ამ საზღვარში ერთ-ერთი სახელმწიფოს კუთვნილება ისტორიულ თუ სულიერი შეიჭრება შემდგომ მეორე სახელმწიფოში
ვალდებულები არიან ეს სახელმწიფოები ისე მოილაპარაკო, რომ ეს კულტურული ძეგლი დარჩეს, რა თქმა უნდა, და ის საზღვარში შეჭრა დაემტკიცოს იმ სახელმწიფოს, რომელი სახელმწიფოსიც არის ეს კულტურული მემკვიდრეობა. ანუ გაეროს შეხედულებით რომ შევხედოთ, ახლა აზერბაიჯანი ვალდებული იყო, როგორც ჩვენი საკუთრება დავით გარეჯი, მთლიანად ჩვენთვის შემოესაზღვრა და რაღაცა გაცვლასავით მომხდარ იყო შეიძლება ამის საპირწონეთ, თუ ეს მართლა რაღაც მომენტში თვლიან არ გვეკუთვნის ეს ტერიტორია, გაცვლა მომხდარ იყო სხვა ტერიტორიაზე ამ ტერიტორიისა. დიახ, ახლა და ეს გაეროც და ზოგადად ევროპული სტრუქტურებიც საქმის კურსში არიან და თუ გინდა 2019 წელს შარშან დელეგაცია იყო, რომელიც ნამოგურამიც იყო ბრიუსელში, ევროკავშირში, ნატოს შტაბინაში იყვნენ, სადაც მამა ანდრიამ გადასცა ყველა დოკუმენტი თავის რუქებით, თავის წერილობითი საფუძვლებით. ეს არის პრობლემასთან დაკავშირებით. ტერიტორიული საზღვრის დაგენაზე არის გარკვეული პრობლემა. Amitam, so and then he will give it to you so that you know that they started also solving this issue. Тоже я хочу сказать, что да, он там тема стахмарева дакчендеба, дацкабули. He hopes that of course in future they will. Вот поинт дахмаревси мели гвебнеба шамдомში ამ თემასთან დაკავშირებით. მათ აღგუთქეს ის, რომ ამას გადახედავდნენ ყველაფერს და თავენთი რეაქცია ექნებოდა აუცილებლად. ზოგადად ეკლესია ყველა ტრიბუნიდან მოუწოდებდა ხელისუფლებებს, მათ შორის წინასაც და ახლანდელსაც და საზოგადოებასაც, რომ დავით გარეჯის პრობლემა არის მოსაგვარებელი და მიუხედავად ამისა, მაინც ტელევიზია, ერთ-ერთი ტელეკომპანია მთავარი, ესე აშკარად ყოველს ამბობს, რომ თითქოს პირველად ახლა გაკეთდა ოფიციალური განცხადება, რაც მართლაც გაუგონა რიტუალია და ადვილად გადამოწმდება, იმიტომ რომ არქივი სავსე არის უბრალოდ ამ ვიდეოებით და ასევე განცხადებებით, რაც შეგვიძლია რომ ვაჩვენოთ. ეს რაღაცნაირად მიზანი მართული შეიძლება მოქმედებაც იყოს, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ რომ გავჩერდეთ, ადრე მოხდა ეს რაღაც მაისში პატრიარქმა გამოაქვეყნა თავის განცხადება დავით გარეჯისთან, დაიძაბა სიტუაცია, მაშინ მოუწოდა ხალხს რომ სიფრთხილე გამოვიჩინოთ, რომ თითქოს მესამე ძალამ არ იმოქმედოს აი ამ არეულობაში. მაშინ თითქოს დაგვა და რაღაც კატეგორია ადამიანებმა დაგვაბრალეს, რომ აი ეკლესია გვაჩერებს, დავით გარეჯი გაყიდულია, ეკლესია ამაში თანამონაწილეობს და ეხლა პირიქით პროცესი ხდება. ეკლესია აქტიურობს, იმიტომ რომ რეალურად ხელმოსაჭიდი რაღაცა გამოჩნდა და გვეუბნებიან ეხლა გაჩერდით. აი, რა საინტერესოა, რატომ არ უნდა მოწმდეს ვინმეს, რომ დადგა მომენტი, არის იკიცებულება დოკუმენტური, რომ შესაძლებელი აღდგეს ისტორიული სამართლიანობა და აი რა გაუგებარია, რომ ვინმეს არ მოწონს. და ერთს ვიტყოდი, აი ჩვენ ვისაუბრეთ განცხადებებზე, რომელიც თქვათ 2019 წლამდე კეთდებოდა და მამა კირიონის თავის მოღვაწეობაზე და ყოველთვის ესე ვთქვათ დროულად განგაში ზარებზე, მაგრამ აი ხა ბოლო პერიოდში, რაც საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს ეხება, თითქმის რა ვიცი, აი ათეულობით განცხადება ამასთან დაკავშირებით თქვენ გადაცემაში საპატრიარქოს პოზიციაშიც. ჩვენ კოლაჟს ვაჩვენებთ. თითქმის ყველა გადაცემაში ეს თემა მაქსიმალურად იშლებოდა და არაერთხელ წარმოგვიდგენია ეს რუკა მამა ანდრიას თქვენ გადაცემაში. ამის გარდა როგორც კი ჩვენ საშუალება მოგვეცა, თქვენ თქმის არ იყოს ყველა ტრიბუნა გამოვიყენეთ და ნატოს შტაბინაში იქნებოდა თუ სახალხო პარტიაში ბრიუსელში ყველგან მაქსიმალურად დავაყენეთ ეს საკითხი, გადავეცით ეს საბუთები იმ ადამიანებს, რომელსაც ფიქრობდით, რომ შესაძლოა ამ საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით ხელი შეეწყო ამ პროცესის, ასე ვთქვათ, რას ვითხოვდით, სტატუს კვოს აღდგენას. რომ ამ ეტაპზე სტატუს კვო აღდგენილიყო, რომ ჩვენ შეგვეძლოს იმ ჩვენს ძირძველ და კულტურულ სულიერ კერებში წირვის აღვლენა. დიახ, ახლა ჩვენ შევთავაზოთ მაყურებელს ვიდეო კოლაჟი, რომელიც მოწმობს იმას, რაც თქვენ ბრძანეთ, ანუ საპატრიარქოს მხრიდან გაკეთებული განცხადებები შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო კოლაჟში. ნამდვილად არ ველოდებოდით, რომ გუშინ ასეთი, ასე ვთქვათ, ყველაფერს წყალი გადაესმევოდა. გვარწმუნებდნენ, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობდა ამ საკითხზე და გუშინ ვიგებთ ინფორმაციას, რომ თურმე აღარაა ეს საქართველოს შემადგენლობაში. ისე ვისია ყველაფერი, როგორც იყო გასული წლის მაისიდან. და ველოდებით, იმედი გვაქვს, რომ რაღაც გადაწყდება ჩვენ სასარგებლოდ. ჩვენ სასარგებლოდ კი არა, საქართველოს საცარგებლო. წუთებში დავით გარეჯის ტერიტორიას საპატრიარქოს წარმომადგენლები და მონასტრის წინამძღვრები ათვალიერებენ. როგორც გითხარით, დაახლოებით 9:30 საათის წინ მამა ანდრია ჯაღმაიძე წავიდა იმ გორაზე, სადაც ეს სამუშაოები ჩანს და უფრო დეტალური ინფორმაცია ოდნავ მოგვიანებით გახდება ცნობილი. და ვაპირებთ ასვლას, რომ ჩვენი თვალით ვნახოთ რა ხდება სინამდვილეში. თუ ქვეყანას ექნება პრინციპულობა და გონიერება, უამრავი საშუალება ხელისუფლებას, რომ ეს სტუმარებაც გამოასწოროს. როდესაც ვამბობთ, რომ კომისიამ არ იმუშავა სწორად,
აი 1996 წელს დადებული ხელშეკრულების მიხედვით უნდა ეხემწვანელად დამტკიცებული რუკით, რომელიც 1998 წელს დამტკიცდა და არ ეხემწვანელს ამ რუკით. რეალურად რაღაცა სხვა რამ მოხდა იქ. 1996 წლის ხელშეკრულება, ბევრჯერ გვიხსენებია ეს ხელშეკრულება, ეს არის ერთადერთი ხელშეკრულება, რომელიც ორივე მხრიდან არის აღიარებული ხელმოწერილი. ყველანაირი საბუთი, ისტორიული, კულტურული კვლევები, კარტოგრაფიული მონაცემები, რუკები, ყველაფერი საუბრობს იმაზე, რომ ეს ტერიტორია არის საქართველოს კუთვნილება. Да, а и эти, рагаца, акац мцоцави аннексиясავით არის. Ну, იმედი გვაქვს, რომ სრულად აღდგება სტატუს-კვო. Брэлс შეეძლოს იქ ასვლა და ჩვენს ქვეყანას ჩამოსულ ტურისტებს. Гвесмис, რომ ეტაპ-ეტაპ რაღაც ირუნა წავიწიოთ ამაში. Ситуация ძალიან გაფუჭებულია, არ არის კარგი მდგომარეობა. Ბევრია შეცდომები დაშვებული. Тян შეკითხვას გავცემ პასუხს, მცირე შესწორება შევიტანო. Анонში გამოთქმულ მოსაზრებასთან დაკავშირებით, რომ საბჭოთა კავშირის დროს ჩიჩხიტურის და უდაბნოს მონასტრები გადაცემული იყო აზერბაიჯანის მხარეს. საქმე იმაშია, რომ 1996 წელს ორ სახელმწიფო შორის დაიდო ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც 1928 წელს დამტკიცებული რუკის მიხედვით უნდა ეხემძღვანელად საზღვრის გავლების დროს ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ამ რუკის გადიდება და ჩვენი დაკვირვებით როგორც ჩვენ ნახეთ საზღვარი იქ სადაც დღეს ჩვენ ვამბობთ რომ აზერბაიჯანის მოსაზღვრეები უნდა იდგნენ იმ რუკის მიხედვით საზღვარი 200-300 მეტრის სიღრმეში არის აზერბაიჯანის მხარეს ამიტომ ეს ძალიან სადაო საკითხია. კომისიის მუშაობის დროს როგორღაც უგულებელი ყოფილი იქნა ეს რუკა, ოღალატეობრივიც კი იყო ზოგიერთი გადაწყვეტილება, რაც წინა კომისიას ჰქონდა მიღებული და ამიტომ ჰქონდა საშინელი პროტესტი. ჩვენ ყურადღებით ვადევნებთ თვალს და ხედავთ, რომ ძალიან დიდი განსხვავება არის ძველი კომისიის მუშაობის შედეგებსა და ახალი კომისიის მუშაობის შედეგებს შორის და ძალიან გულდასაწყვეტი არის რომ წლების განმავლობაში ძველმა კომისიამ იმუშავა ძალიან არაეფექტურად შეიძლება ვთქვათ რომ საზიანოდ კიდევაც და ის არასახარბიელო მოლოდინები აზერბაიჯანის მხრიდან რომ ამ ტერიტორიაზე ესე იგი ნუ ვიღაცას ქონდა ამის იმედი რომ სამუდამოდ ესე მოხდებოდა რომ საზღვარი გაევლებოდა ჩვენს საზიანოდ ეს მოლოდინები სწორედ იმ ძველი კომისიის არაეფექტურმა და შეიძლება ითქვას უპასუხისგებლო მუშაობამ მოიტანა პრობლემაზე რომელიც ამ მონასტერთან მიმდებარე ორ მონასტერს ეხება ეს არის უდაბნო და ჩიჩხიტური ეს თქვენ იცით რომ ორივე მონასტერი თვითონ ღირსი დავით გარეჯელის მიერ არის დაარსებული ეს არის ისტორიულად ქართული სავანეები მონასტრები და დღეს სამწუხარო რეალობის გამო ვითარების გამო ჩვენ ვერავდივართ იქ და ვერ ვატარებთ წირვალოცვას და აი რომ დავასრულოთ ჩვენი გადაცემა დასასრულისკენ მინდა გკითხოთ მამაკურამ აი ეს ახალი ტალღა შეტევისა ეკლესიის მისამართით ნუ შეტევები და ბრძოლები მუდმივად არის და ხედავთ ჩვენ ამას მაგრამ აი ბოლო რაც იყო თქვათ აიგივე мама ანდრიასთან დაკავშირებით ცილის წამებები ბრალდებები ხომ არ უკავშირებთ ისევ და ისევ დავით გარეჯის პრობლემატიკას იცით რა ვფიქრობ რომ ეს ცილის წამებები და იგინდაც ბოდვის მონასტერზე ბოდვის მონასტერზე დია ხო ძალიან ისეთი იყო შეურაცხყოფელი იყო თუმცა აი დავით გარეჯის თემა აი სიმპტომატურია რომ აი დავით გარეჯის თემის სასიკეთოთ ჩვენ ვფიქრობთ რომ სასიკეთოთ წარმართვამ რაღაცა პროცესები გააქტიურა ანუ ჩვენ დამი რაღაცა ესეთი ძალიან ესეთი რა ვიცი ცილის წამებური და ეს კამპანია კი ყოველთვის ხო მაგრამ გააქტიურდა უფრო და უფრო ამიტომ რაღაც მომენტში მე კავშირს ხედავ და მომავლისთვის კიდე ფიქრობ რომ ხე ناقოფითი ცნობა და სუ თუ ჩვენ რაღაცა ვთქვათ რაღაცისთვის როგორ შეიძლება გამოიყენო ის რაც ქვეყნისთვის შეიძლება ზე პოლიტიკური ზე პარტიული და არ ვიცი ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ამიტომ რაღაც მომენტში ალბათ ღმერთიც დაგვეხმარება რომ გამოჩდეს ის რაც არის სიმართლე და რაც არის ჭეშმარიტება და საბოლოო ჯამში ჩვენ შევძლოთ იქ წირვალოცვის აღვლენა
ღმერთმა გისმინოთ, ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხია, თან ამავდროულად იმდენად რთული და კომპლექსური, ჩვენ არაერთხელ მიუბრუნდებით, ბუნებრივია, არაერთხელ ვისაუბრებთ ამ გადაცემის ფორმატით. დიდი მადლობა, რომ გვესტუმრეთ და საინტერესოდ გვესაუბრეთ. შევახსენებთ მაყურებლებს, გადაცემის სტუმრები იყვნენ საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომელი დეკანოზი დავით დატანაშვილი. დღევანდელ გადაცემას მე ელისაბედ აბულაძე უძღვებოდი. დიდი მადლობა, რომ გიყურეთ.